დღეს ჩემი დაბადების დღეია. ვინ გახდა სრულწლოვანი? შენ გახდი, შენ, მაგრამ რად გინდა, ჭკუა მაინც არ მოგემატა და. და ვისთან უნდა მოვიდნენ დღეს გოგოები სტუმრად? შენთან მოდიან, შენთან. და ჭურჭელს ვინ გარეცხავს? <laughs> ეგ არის ჩამაშხამა ყველაფერი უკვე. და ტორტი ვინ უნდა ჭამოს? ინგა ეს ბავში მომაცირე დღეს. აი მოვიდნენ გოგოები. ანასტასია გილოცავთ ბებერა. ვა, მადარტის ტორტი გაჩეთეთ. დაიცა ჩავიფიქრო. ეგ არის. ანასტასია ისეთი სუნა მოგიყიდეთ, რომ შეიძლება ჭკუიდან შეიშალო. უი, სუნამოს მე წავიღებ. შენ ოთახში, ანასტასია. <laughs> ეს სანთელი ვინ მოიფიქრა ვაფშე? არა ეს ტორტი იმენა საუკეთესოა. აბა შარშან რა იყო გამხმარი ტორტი უგემური. დედაჩემის მაღაზიიდან იყო ეგ. კაი გოგოებო, ვერთობით. აუ თიკო, რომელი სიმღერა ჩართო იცი? He's a smooth operator. ეგ. კაით ხალხო, რა დროს სიმღერაა გავჭრათ რა მადარტის ტორტი. კაი, მოდით სულ ყველა. თიკო, სადაბადების დღეო ჩართე? კაია. ტორტი სად არის? მე არ შემიჭამია.